Iman Mesrolos, kwa vizat milioni shovnarunda. Kho magnam politikashi. Anu agiyari. Ara. Amaze mito iqo uar qopiti reaktsia. Maga ukve shetsoma daushi. Rogorc politikosi amobdit amas. Ara. Amito varo. Isaubari kho gak mosmeneli. Es rogoro. Iq ambob chemegobars veunevi ro unda davanebo politikas tavi agar minda tsut sitqobs vizakhi kha. Agar minda kiser utekhia su qelapes davanebeb amas tavs da modi biznesi da modi da გავაკეთოთ მილიონი. Უარს ამბობ პოლიტიკაზე. მილიონი როგორ არ უნდა ვიშოვო? მაგა, შემოძვირფასო და ყველას მივმართავ, ვინც ასე აგძელებს. ეხა გააჩერეთ ეს დამპალ. ბიჭო, რამჭის რო ვერ მიგინები ვიცხევები რა. ერთი წუთი მარტო აუდიო გაუშვით. Ирма, მე ისიც არა მაგარ გო დეპუტატი იქნება თავისუფლად. ნინო უნდა მოაწყოს სამსახურში. ამოხდება რჩულო. ეს კაიცია, შენი მეძე ვარ, ხო იცი? ბიჭო, კარგია, ჩემი მეძე როგორ, მაგრამ ერთი მე ვიკითხე რა. წინარე. მერია, მერია მილიონი უნდა უშოო ყველაფრის. ის არ დაუჩნდა ჩვენს რაღაც. ყველაფერს მოუთმენს, რომ ჩვენ არ გავმართეთ და ვინმე მართლა, ჩვენ მართლა. არა, ბიჭო, კონტექსტი მაგას ზუსტად არ არის. არ მინდა ეს ჩანაწერი რა, მართლა. კონტექსტი მახსოვს ზუსტად რა. მე შემილია ვიცით რა, აქ იმდენ რო ჩვენ ყაზახეთში ბიგენიაზე არის, ხო? კი, ყაზახეთში უნდა გავჭრა კანალიო და მილიონი უნდა უშოო, მარა ერთზამ აქ უფრო სიმპტომატურ რაღაც მო. პალიტრა ტივიზე გოგონარაძის ემა, ხო? ხო. ემასთან რო იყო გუბაზი ეჭუბა. რატო მეკითხები ამასო? იმიტომ რომ ეს იყო ფალსიფიკაცია და ფაბრიკაციაო, იმიტომ რომ რაღაცა კომპილაცია შეკრიბეს და დამიმონტაჟესო და როგორ აჟღერებს სერიოზული ხო, როგორ აჟღერებს სერიოზული ჟურნალისტი ამასო და ამ აგ პოზიციას, ესე იგი, გამიჩალიჩესო. ბოლომდე დაუწვა, ბოლომდე დაუწვა და ვсё, აღიარა. კი, მაგრამ აქ კიდე უფრო მნიშვნელოვანი რაღაც აღიარა, რომ გუბაზი ხო ოპოზიციაში ყოფნის დროსაც და ეხლაც, ეხა განსაკუთრებით უფრო სწორად პოზიციონირებს, იმიტომ რომ აიმე რა ვიდეონა. მოიც ერთი წამ პოზიციონირებს და ყველა მაგის გამოსვლა ისე, რომ მე რასაც ვამბობ და რასაც მოქმედებ, ჩემი თავი გადადებული მაქვს იმისთვის, რომ მინდა საქართველოსთვის, ქვეყნისთვის, სახელმწიფოსთვის უკეთესი მე არ მინდა, რომ ესე იწირებოდეს რა. და ტიპი აქვე ამბობს, აი თავისი პირით აღიარებს მაგას, რომ მე რეალურად მილიონი მინდა. არა, პრიკოლიტი ტიპია, ქვეყანა რაღაცა. ეს როგორ გამიმედეთ მაგის კითხვაში? მილიონი. ეხა უკრაინია არა. მეგობრებო, გუბაზს რა აზრი არ აქვს მიმართ, მაგრამ პირი და ანალური ხლები ერთადგლას არ არის. ანუ ხო ხვდებით, იმით არ ლაპარაკობენ, ნუ შეიძლება იმით ლაპარაკოს, შეიძლება არ ვიცი. მაგრამ როგორ შეიძლება, ბიჭო, იავნი რაღაცას გვაჩეჭი? მესამე გვაქვს ძალიან